ევროკავშირის ბანკი გოეთეს ინსტიტუტთან ერთად შემოქმედებით კოლპასი საქართველო აღთაობაზე გასაჭირებობა თანხმობა. მე მგონია რომ ეს არ იქნებიან თანხმობა ვერ მივიღებთ ჩვენი უმრავლესობისგან, იმიტომ რომ რადგან ევროკავშირის გრანტია, რადგან კულტურული მემკვიდრეობა უნდა აღივიწყოს, ესეთი ამ ესენი აპირებენ ამ მემკვიდრეობაზე არ არის განადგურებას, ნუ ევროკავშირ ესენ მაგას ემსახურება ეს გრანტები და ამას ეძვიან და ამისთვის იქნა წასულები კუშინ აქციაზე და ამაზე რა პასუხი აქვს და ის მაინტერესებს. ის გრანტი, რომელიც ჩვენი მამულის ენისა და საქართველოს წინააღმდეგი, ჩვენი ტრადიციების წინააღმდეგი და ქართველი და საქართველოში მაცხოვრებელი ხალხის წინააღმდეგია, ჩვენ ამას არ მივიღებთ. ის გრანტი, რომელიც არის დაშვებული სპორტისტვის განვითარებისთვის, სწავლის განათლებისთვის, ასეთი გონიჭებისთვის, მე თანახმა ვიქნები ამ გრანტს დავიჭირო. ჩვენ და ეს თუ თანახმა ხარ, ხო ხელისაწერი დავდგას. ჩემო კაროჭი, არ პროექტი თუ გაგწაკითხული, საუბარი არის გამჭვირვალობაზე, ხო დეკლარაციის წარდგენაზე ყოველი წლის ბოლოს. ჩვენ არანაირი დაკითხული მაქვს ეს დეკლარაციის მან ამხელა ესე ქვეყნის გაძლევა და დაპირისპირებას შეიძლება საკადასახადო კოდექსში შეცვლილიყო და შესულიყო რამოდენიმე მუხლი და იყოფილიყო კიდე მეტად გამჭვირვალობა, არა ესეთი ისა და მეცა მიხსენი ვისმეთ აი ყველა თქვენგანს ამიხსენით გუშინ წაყვანილი ძალად წაყვანილი ხალხი ყველა ძაღლა რა აკეთებია მამულს პირველებმა რა შეიძლება გრანტს არ დავიწყოთ საუბარი რა. მოდი პირდაპირ გეცვეთ ეს იაფასიანი დემაგოგიური განცხადებები ახლა არ გამოგაპირდოთ რა. იაფასიანი განცხადებები ბუში გაკეთდა. ეს დამასავს მე რა ისაუბრი ჯერ მე მე გასვლით საუბარი. სამხი არ მოისაუბრე. მე გასვლით საუბარს დაწყანდი. აქ საუბარი არის რაზე? ეხლა შეეცადა რომ რაღაც ისე წაეყანა სიტუაცია რომ თითქოს მართველი გუნდი არ არის ევროპის მომხრე და როგორც თვითონ უწოდებენ, რუსული სხვა სიტყვა არ არსებობს მათთვის. გამურები უწოდეს და რა თქვი? ნებისმიერი გრანტი რაც შემოდის ევროკავშირიდან ჩვენ მეგობარი ქვეყნებიდან შემოდის, კიდე შემოვა. იმ კანონს რასაც თქვენ ამბობთ, მხოლოდ ექნება ერთი მიზანი, რომ საზოგადოება როგორც ჩვენ ისე ნებისმიერ მოქალაქე იცოდეს საიდან მოდის და რას ემსახურება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რაზე თქვენ ამბობთ, ჩვენ დაუჭერთ ხარ თუ არ დაუჭერთ, ნახეთ რომ ხარი დაუჭირეთ, იმიტომ რომ მიზნობრიობა ახსნილია, რას ემსახურება, რა უნდა გაკეთო. ეხლა მეორე საკითხი. ძალიან წაყვანი ხალხი ახსენეთ თქვენ ახლა. დიახ. ერთ ადამიანს თუ ნახავთ თქვენ, ვინც იყვის, ვინმე დააძალეს და წაიყვანეს. თქვენ გულში მაინც ჩაიკეთეთ, ვიცი? გულში კი არ ჩაუშენოთ. გულში კი არ ჩაუშენოთ. ზუსტად ისე არის. როგორ წაიყვანეთ? ზუსტად ისე. აი, მაგრამ მისჩას იმის ქვეშ ხომში გაგოლაშოთ. ნახო. შიში თქვენ დროს რო იყო და ტერორში რო იყო ვიზა ლაპარაკო რა შიშზე ლაპარაკებს სიცხვილია მათ ნაციონალური მოძრაობა ველაპარაკება ტერორში სიცხვილია ხალხო მაგრამ მაგი უნდათ რომ ჩვენ აუყვეთ და ჩვენ მაგას აუყვეთ რა თქმა უნდა რა საუბრო არ გამიტორებია საუბარი სიცხვილია არ გამიტორებია რა მოსწონს მარტო რუსეთს და აცეთ ჩვენ ევროპას არ მოსწონს ეგ ამ კითხვაზე ერთი წამით რა ამ კითხვაზე სადაც რუსული ასელი, კანონი ასელი. აა, გაგეცით მარტივად პასუხი, რომ გაგზელება არ მოგვიდეს და თქვენ არ ჩათვალოთ, რომ რაღაცა ჩვენ არ გვეთქვი დამნაშავებულად და მიკრო. მაგრამ სტომა დავასრულოთ. გავიაროთ ის საკითხები, რაც გასავლელია. მე თუ გეკინებათ საუბრის სრულული, კი ბატონო, ვისაუბროთ. ვინა მართალი და ვინ არის თქვენი? მე ამი დავამთავრებ. გუში საზოგადოება როგორც საქართველოსი ისე საქართველოს გარეთ ყველა იმ ადამიანს ვინ ჩვენი ქვეყნის არაკეთილ მოწმეა და ამას
26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ ნაცვლად დაანახეს ჩვენი საზოგადოება, სადგას ქართველი ხალხი, სადგას ის საზოგადოება, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია მამული ენა და სარწმუნოება. უყარეთ კენჭიკას? კენჭი უყარეთ. რა ამ გრამს უყარეთ კენჭიკას? რა ეხლა და ჩვენ როგორ დაგვიდით, როგორ დაგვიდით? მეტე ეს არის საქმე, მეტე საქით დაუბრუნდეთ ეხლა. მადლობა. ეთინო. მეტე საქით ეს აფაცის მუნიციპალიტეტი 2020 წლის ბიუჯეტის სახელმწიფო ბიუჯეტი დაფინანსებული საერთო საკონტროლო ნიშნული გადასახადებით გამოცხადდა. განსაკუთრებული ცვლილებები მაღალხარისხოვანი დასახლებული გარეშე ფონდის